ძალიან ამაზრზენი რაღაცა მოხდა, ძალიან, ძალიან. ესე იგი, ეგეთი რაღაცა ალბათ არ მინახია არსადრა და ომში არ არსებობს ეგეთი რაღაცა, რომ ჟურნალისტებზე ესეთი ძალადობა და ესეთი. უბრალოდ მცხვენია, მე აი მემცხვენია. ნორმალურ და კარგი რო არ იყო, ვიცი და სხვა რა ვთქვა. ა თავისთავად ძალადობა მიღებული არ არის, მაგრამ რისგანაც ხო გამოწეული, ეგაც არაა მიღებული. ქართულ მენტალიტეტს არ ექვემდებარება არაფერი ეგეთი რა. ძალიან იმავშრები რა ამ ჟურნალისტებს ხარს უჭირ, მაგრად. მე ვარ უმის მონაწილე, ვეტერანი და მე ყოველთვის ვიცი ძალადობა რა არის და როგორ არის და რანაირად. სახელმწიფოს მიერ გადადგმულმა ბიჯებს მოკლედ რაც იმ აქციაზე მოხდა 5 ივლისს, როგორ დაიცვა თავისი მოქალაქეები ხალხო? მე უნდა დაიცვას თავისი მოქალაქეები. ნამეტანი მოძიოდა თხოლმე და ეს რაღაც ბოღმა ხალხში იყო დაგროვილი და ეგ ბოდიში და ამოანთხიეს ეგ ბოღმა და ესე შეცდომა იყო რა. ალბათ რა, იმიტომ რომ ნამეტანი თქვენზე კი არ ვიძახით, მაგრამ მოგდითხოლმე რა, მოგდითხოლმე ნამეტანი და აი ეგ იყო თორე. ეხლა მტრად ნუ გადავეკიდებით ერთი მეორეს. მოხდა, მოხდა, მორჩა. ეგ რა როგორ შეიძლებოდა ეგ, რა ვიცი, აბა ეგ რა კაცობა, რა ვიცი რა, ეგ როგორ შეიძლებოდა? ა ეგ ვაფშე ასე დარტაჯერილი ჟურნალისტი წარმომადგენელია ხალხის და მის ხელისხლება როგორც შეიძლება. როგორც შუამავალი, როგორც დესპანი ეგრია ეგაც. რა თქმა უნდა, ჟურნალისტის ხელისხლება არ შეიძლება. თუმცა თავს ვერ დადევ ყველა ჟურნალისტის პატიოსნებას. გაღიზიანებას იწევს სწორედ ის გარემოებები, რომ ჟურნალისტები შეფასებაში გადადიან ფაქტების. ეს არ უნდა გააკეთონ და არც არაფერი არ მოხდება. მიუხედავად ამისა ჟურნალისტების ხელისხლება არ შეიძლება. ძალადობა რო ყველაფერში დასაგმობია ხო იცი? რა მნიშვნელობა აქვს ჟურნალისტი იქნება თუ ვინ იქნება და დასაგმობია რა თქმა უნდა რა. ადამიანი, ნორმალური ადამიანი, მოაზროვნე ადამიანი არასდროს ძალადობას არ მიემხრობა. არ შეამოწმებს საერთო ძალადობა. საერთოდ არავის. დაუშვებელია, ყოვლად დაუშვებელია. მე იმ ქართველს რა უთხრა, აი ასეთებს რო აკეთებს. მოძმეს წიხს უწყავს და თვალსხრიზე მერე ცილსაწამები. არ შევაფასებ კარგად შელოა ჟურნალისტებს, რატო უნდა სცემონ რა, უნდა ჟურნალისტებთან რა ვიცი. მეუბნები რომ შერიგებულიყო და დაწყრანებული უყურეს ქვეყანა. ყარაფებს, შვილებას უსურვებდი. და პატიოსნად ცხოვრებას, პოლიციასაც და მთავრობასაც. სიმართლეს, სამართალს. სადაც ვერ პოულობთ. ჯერ არ არის დამტკიცებული ეს მოვლენა. ნამდვილად ძალადობა თუ რა არის. ნაცემი კი არის ნაჩვენები, მაგრამ რა სიტუაციაში მოხდა ეს ამბავი ხო არ იცით? უარ ყოფითაც რა თქმა უნდა. არ შეიძლება ძალადობა არ არც შემთხვევაში. ძალიან არ მომწონს შვილო. მორიგდონ. არ ვიცი, ძალიან დაძაბულები ვართ ყველა და დაშოკილები, რასაც ქვია.